ხშირი ინტენსიური კი არის მოძრაობა ამ გზაზე, მაგრამ გადავრჩით, რომ არავინ არ მოყვა, არავინ არ დაშავდა. უხვი ნალექების დროს მცირე მასშტაბისის ყოველთვის არის უხვი, მაგრამ დღეს უკვე განსაკუთრებით ბევრი ნალექის ჩამონაშავი იყო. ერთი საათი წინ დაგვირეკა მოქალაქემ, საბედნიეროდ რომ ტრაქტორი ახლოს ყავდა აქ და დიდხანს აღარ მოგვიწია გზის გადაკეტვა. უხვი ნალექების დროს საფრთხე შემცვლელია ზოგიერთი ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ პერიოდულად ლანგრევ თხომე ვშლით, მაინც საშიშია. მასიური სკდეების იმას ფართო მასშტაბიანის დაჭირდება, მეგონია მასთან. რაც მცირე მასშტაბის ხდება, მერია თავის ძალებით ახორციელებს ხოლმე და ასუფთავებს. შარშან ყავდა ჩვენ ალპინისტთა ჯგუფი ჩამოყვანილი, სადაც ყველაზე საშიშის იყო ის ჩამოანგრიეს, ტექნიკით ჩამოყარეს, მაგრამ ეს მცირე მასშტაბის მაინც ხდება ხოლმე ხშირად.